ვაგზალებ ჩვენს გადაცემას ივანე ბაკურაძე გვერდება ჩვენი ახალგაზრდა მკვლევარი მისი ჰეშტეგით ქალაქი ამბობს. ჩემი საყვარელი რუბრიკაა, იმიტომ რომ ჩვენ ქალაქს ეხება. ივანე შეგიძლია მოგზანდე სტუდიაში და მოგვიყვე რა უჭირს ჩვენს ქალაქს. გამარჯობა კიდევ ერთხელ. მოგესალმებით ივანე. მოგთ მივესალმები ჩვენს მაყურებელს. საკმაოდ საინტერესო გამოდგა, როგორც ხედავთ. ქალაქი ამბობს, არაერთი გამოხმაურება ყოა Facebook გვერდზე და ყოველ შემთხვევაში, ნუ წინა კვირას ესე ვთქვათ, შეგროვების პერიოდი მქონდა და ეხლა ასე ვთქვათ, რამოდენიმე ესე ვთქვათ, პრობლემა მოვამზადე, რომელიც ჩვენ ქალაქშია და ჩვენ ქალაქში. ივანე, სანამ პრობლემებს გადავალთ, საინტერესოა, ჩვენ უკვე თუ არ ხდებით მეოთხეჯერ ხდებით მაყურებელს ამ ჰეშტეგით ქალაქი ამბობს და საინტერესოა თუ გამოსწორდა რაიმე პრობლემა, რაც ჩვენ ეთერში გაშუქებულა და გაჟღერებულა. საინტერესოა, როგორც ვიცი, ერთ-ერთ ქუჩაზე მოპირკეთების სამუშაოები დაიწყო, რომელიც ჩვენს სიუზერში მოხდა. კი, აი თქვა, რომ ეს ქუჩა არის ბესიკის ქუჩა, რომელსაც არაერთხელ ვიყავით, უკვე თითქმის ორჯერ ვიყავით იქ გასულები და საკმაოდ რთული ვითარება იყო. პირველი სიყო რო არისო, თქვა, სანიაღვრე არხები გაკეთებული, შემდეგ უკვე რაღაც დაიწყეს და მუშები, ესე თქვა, შეიძლება ითქვას ორ კვირაში ერთხელ თუ გამოჩნდებოდნენ და ეს მოსახლეობას სიღიმობდა, შემოგვივლიან ხოლმე და გვინახულებენო. და ეხლა როგორც ხედავთ, დღეისდღეობით უკვე დაგებულია, უკვე იწება, სრულდება. მოასფალტება იმ ტერიტორიის და ისე თქვა, ძალიან კარგია, რომ ეს პროცესი დაჩქარდა და ფილმებში ბესიკის ქუჩას აღარ ემუქრება და უკვე აღარ ემუქრება დატყორა და მოსახლეობა საკმაოდ გახარებულია. როგორც ვთქვი, მაიაკოვსკის ქუჩაზეც არის ძალიან კარგი სიახლე. მაიაკოვსკის ქუჩაზე განსაკუთრებით აი ამას წინათ ჩავიარე, როგორც მოგიხსნება, ძალიან დიდი პრობლემა იყო, თვითონ იქ ცხოვრებაც Facebook-ის საშუალებითაც გვითხრეს, ფოტოებიც გამოგვიგზავნეს და თვითონ ძალიან დიდ მონაკვეთზე საერთოდ არ იყო, ანუ ზებრა გადასასვლელები და მოგიხსენებათ, იქ ხა სკოლა დაიწყო, არის დიდი ბაზრობა და ზებრების არარსებობა უკვე ძალიან დიდ საფრთხეს უქმნიდა, როგორც ქვეით, ასევე ანუ დაიხაზა. კი, რა თქმა უნდა, მინდა ვთქვა, რომ თითქმის შეიძლება იუმორითაც ვთქვა, მოკლედ ყოველ სანტიმეტრზე უკვე ზებრა გადასასვლელია. ანუ ჩვენ გადაცემას მოყვა ძალიან დიდი შედეგი, რისთვისაც დიდი მადლობა პირველ რიგში შენ და ჰეშტეგი შემოგმენებით. და როგორც ხედავთ, მაყურებლის მხრიდანაც არის ინტერესი, რომ ჩაერთო შენს რუბრიკაში და მოგაწოდო სისტემები, რომელზეც ჩვენ უკვე ჩვენს ეთერში ისაუბრებთ. კი, რეალურია ისიც, რომ თქვათ, მე მარტო მხოლოდ თელ ქალაქს ვერ დავფარავ, თელ ქალაქს თვითონ თითოეული ჩვენი მოქალაქე ფარავს და ჩვენ მოქალაქემა უკეთიციან თუ კონკრეტულ უბანში საცხოვრებელში რა პრობლემაა და ჩვენ თქვენი მედიატორები ვართ, ანუ ამ პრობლემის გადაწყვეტაში და მაქსიმალურად ვცდილობ აი იმ ეთერის საშუალებით, რომელიც ჩვენ გვაქვს ყოველდღიურად. მაქსიმალურად მივაწვიოთ შესაბამისი ორგანოების სამბანო შესახებ. რაც ეს რუბრიკა გავიდა, თითქმის ყველა ჩვენს თანამშრომელს გურეკავენ ტელეფონზე სხვადასხვა უბნებიდან და გთხოვენ, რომ გავაშუქოთ მათი პრობლემები, ასე რომ მერიას მინდა მიმართო, არ მოგაკლდებათ ჩვენგან რჩევები, სად და რა ადგილას არის გასაკეთებელი საქმე. კი, კონკრეტულად დღევანდელ თემას რო შევეხოთ, დავიწყებ მე რამოდენიმე პრობლემის წარდგენას, მაგრამ გადავინაცვლებ რომ მონიტორთან რომ თქვენთვისაც ესეთ კარგად ახსნეკმელი იყოს და ჩვენი მაყურებლისთვისაც. იმძალეთ მონიტორს. მოკლედ, საკმაოდ ესე თქვა, საინტერესო ჰეშტეგები დაგვიგროვდა. პირველი ესე თქვა, დავიწყებ დუმბაძის ქუჩიდან და ჩვენ ახლა კადრში ვიხილავთ დუმბაძის ქუჩას. ეს ის ქუჩაა, კი, ერას მოედნის მიმდებარე ტერიტორია, სადაც ესე თქვა, შარშან ამ ქუჩაზე ბათუმობა აღინიშნებოდა თელეზარზე იმით. და ახლა ხედავთ ესეც სურათს მოქალაქეების ნაცვლად, ესე თქვა, ავტომობილები სეირნობენ. აირონიულად რა თქვა, ესე თქვა, თვითნებური პარკინგია მოწყობილი, აი ამ ბოც ხედავთ ახლა თქვენ. ბოცკინტები დგას, მაგრამ ეს არის ხელოვნურად გადაწეული და შემოყვანილი ყავს ადამიანებს და გაჩერებული ყავთ უშუალოდ ევროპის მოედანზე. ეს იყო, მე მგონი, ერთადერთი ქუჩა ბათუმში, სადაც არ იყო მანქანების მოძრაობა ნებადართული და შესაბამისად ძალიან თავისუფლად შეიძლება ყველა მოქალაქეს გადაადგილება და სეირნობა ამ ქუჩაზე. ამ ქუჩაზე გარეთ. და საკმაოდ ესეთი საინტერესო ვითარება ხედავთ, აი უშუალოდ აი მანქანები ესე თქვა, დაპარკინგებულია და თითქმის მთლიანი ესე თქვა ფართობი აქვს მანქანებს ათვისებული. კონკრეტულად, ალბათ City Park-ის, კი არა, ბათუმის პარკინგის წარმომადგენლები გაითვალისწინებენ იმას, რომ ამ ქუჩაზე არის მოზარდი. რა თქმა უნდა, შეიქმნეს რაღაც ალტერნატიული სივრცე, სადაც თვითონ მოქალაქეები დააყენებენ ამ საკუთარ კუთვნილ ავტომობილებს და თვითონ არ შეეკრება და ამ ულამაზეს ქუჩას არ დაამახინჩებენ მსგავსი ესე თქვა ქმედებებით. ეხლა მინდა გადავინაცვლოთ შემდეგ პრობლემაზე. შემდეგი პრობლემა კი ისევ და ისევ პარკინგია. მოგეხსენებათ, ხშირად, კი, რა თქმა უნდა, მივხვდი იმისა, რომ City Park-ი ნუ კონკრეტულად არის სატრანსპორტო ინფრასტრუქტურის მართვის სააგენტო, კონკრეტულად, კი, ბათუმის პარკინგი. აი ხედავთ, აქ თანხაა გამოსახული და რიგ შემთხვევაში ამ აბრებს, კერძო ფიზიკური პირები, ანუ არაკეთილსინდისირად იყენებენ, როდესაც ვთქვათ, მოქალაქეს გადახდილი აქვს
წლის მოსაკრებელი, ისინი ესე თქვათ, ამ დაფის გამოყენებით ავალდებულებენ მოქალაქეებს, რომ კერძო ტერიტორია, სადაც ეს აბრარი გამოკრულთ, ეს მერის დაქვემდებარებაში ყოფის. ეს კონკრეტულად არის ხიმშიაშვილის ქუჩა წარმოდგენილი და ეს, ანუ კერძო ტერიტორიას არ წარმოადგენს ყოველ შემთხვევაში, მაგრამ მიუხედავად ამისა, სატრანსპორტო ინფრასტრუქტურის სააგენტო, როგორც ეხება. კი, წერია და ანუ დამატებითი ტარიფებია, გასაგებია, რომ ეს ტარიფებია, მაგრამ იმ შემთხვევაში იქ მე მოქალაქეებსაც ვკითხე, ვინც ანუ ადგილობრივად ხშირად სარგებლობდა ამ პარკინგით, თქოს რომ ხშირად სხვა პიროვნებები მოდიან, ისინი არ არიან კონკრეტული ორგანიზ წარმომადგენლები და ისინი თვითნებურად ისე თქვათ ამ აბრას იყენებენ ერთგვარად ესე თქვათ მტკიცესაბუთად, რომ აქ აუცილებლად უნდა გადაიხადო რაღაც კონკრეტული თანხის რაოდენობა. ივანე დარწმუნებული ვარ, შემდეგი გადაცემისთვის შენ აუცილებლად დაინტერესდები კვლავ ამ თემით და უფრო დეტალურად და ღრმად სიღრმისეულად გავიგებთ ვისე კუთვნის ის ტერიტორია, სადაც აი ეს აბრა არის განთავსებული. კი, ეს ანუ ამ კონკრეტული ესე და პრობლემას ესე თქვათ მე ჩემი თვალით არ შემინიშნავს, ესეც მოგვაწოდეს რა თქმა უნდა, ესე თქვათ ვინც კონკრეტულად იყენებს ამ ადგილს თქვათ ზღვაზე გადის ასე შემდეგ, მითხრას რომ საკმაოდ ისეთი იყო, რომ 50 თეთრი გაუწოდეს ამ ადამიანს და უკმაყოფილება გამოხატა, მეტი მოითხოვა, იმიტომ კონკრეტული ესე თქვათ აბრიდან მას მეტი ეკუთვნოდა. არსებობს ტარიფი, ასე რომ თქვათ რომელიც უნდა გადაიხადო პარკირებისთვის. კი, ნუ ეს იყო ესე თქვათ ამ აქ კონკრეტული პრობლემა, შემდეგი უკვე არის მოულელი სახლები, ანუ ქალაქში არაერთ ადგილას, როგორც ველბათუმში, ასევე ჩვენთან გამოირჩევა კონკრეტულად. კი, მიუხედავად ჩვენს როგორც იქ მოქალაქეებს მე ვკითხე, ანუ კულტურული მემკვიდრეობის სტატუსს ატარებს, მაგრამ მიუხედავად ამისა მინდა აღნიშნო, სხვათაშორის ერთი მხარე ის არის, რომ ბევრი ტურისტი ჩერდება, ფოტოსაც კი უღებს, მაგრამ მეორე მხარე ის, რომ აქ არის აუტანელი სუნი რიგ შემთხვევაში. ეს რა ტერიტორია არის? საზოგადოებრივი საპირფაროშოთ გადაქცეული. რიგ შემთხვევაში კი, აი აქაც მაგალითად ხშირად საკმაოდ მწერების სიმრავლეა, მოსახლეობა უჩივი, საკმაოდ ცუდი სუნიცაა და მიუხედავად იმისა, რომ ვიზუალურად შეიძლება ესე თქვა ისტორიის მატარებელი იყოს და ქალაქის ქუჩების რაღაც, მაშინ მითუმეტეს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებს ჭირდებათ განსაკუთრებული დაცვა და მოფრთხილება და დასუსტავება ამ შემთხვევაში. შემდეგი გადაცემის თემაა. კი, რა თქმა უნდა, აქ სხვადასხვა როგორც მე ვიკითხე და გავიგე საკმაოდ მერი არაერთხელ სტუმრობს ამადგეს ამ შეწამვის სამშობებია, მაგრამ ეს არის კერძო საკუთრება თუ? კი, ეს არის კერძო საკუთრება, მაგრამ აი ხედავ თითქმის როგორია უკვე დანგრევის პირასაა, აი ხედავ თვითონ არჩენებია შენობის და შეიძლება ესე თქვათ რემონტი ამ შენობის ესე თქვათ და განახლება აუცილებელია. აი ხედავთ, აი როგორ ტყე პარკია, ამის მოწყობილი. ერთით არის ახალი კორპუსი აშენებული, მაგრამ ეს ამ. კი და საკმაოდ აი დღესაც მაგალითად, როდესაც მე გასულ ვიყავ გადაღებაზე ჩვენს ოპერატორთან ერთად, კონჩასთან ერთად, საკმო წერებიც ისე იყო, რომ საკმო დისკუსია. ანუ აქ სანიტარია რეალურად შექმნილი ქალაქის ცენტრში, მიუხედავად და საკმაოდ ესე თქვათ ცუდი ფაქტია. შემდეგი უკვე არის, როგორც შენ თქვი, მე ამ ყველაფერს ესე თქვათ უკვე მეორე კვირა ვაგროვებდი და ამ შეგროვების პროცესში ესე თქვათ საკმაოდ საინტერესო ჯიხური, ანუ სუვენირების ჯიხური წამაწყდა. სხვათა ბესიკის მიმდებარე ტერიტორიას, როდესაც მე გადავწყვიტე თქვათ მენახა იქ როგორი მდგომარეობა იგება ასფალტით თუ არა და ამ ჯიხურს თქვენ ხედავ და ჩვენი მაყურებელი ხედავს. ეს არის მერის ბალანსზე არსებული ჯიხური მე როგორც. კი და ესე თქვათ საინტერესოდ იყო აქ და რა თქმა უნდა დაინტერესდი როგორც ესე თქვათ მიტოვებული ჯიხური რომელსაც. კი და სხვათა აი ფუნქცია დაკარგული აქვს ამ შემთხვევაში. კი მივედი ვიკითხე ზოგადად რატომა ძალიან გამიკვირდა მეთქი აქ რაღაც ტურისტული ობიექტი ხوار გადმოიტანეს ან თქვათ აქ ტურისტების რაოდენობა მხوارი მათ ამ კონკრეტულობაში და ასე შემდეგ ვიფიქრე რა თქმა უნდა, მაგრამ იქ არის ესე ვთქვათ მეზობლებსაც ვკითხე და ესეთი პასუხი მივიღე, რომ ვიღაც კერძო პირმა ეს ჯიხური მოიკეტანეს ესე ვთქვათ გასარემონტებლად, შესაკეთებლად რა თქმა უნდა და შემდეგ გაუჩინარდნენ და ამ ჯიხურს ბედი. ანუ ეს ჯიხური ეს დაახლოებით არის დაახლოებით 10 დღეა რაც ესე დგას და ესე გაუჩინარდნენ, ვითომ და ესე ვთქვათ შეკეთება იყო, ესე ვთქვათ ძირითადად აპრიორი იმისა, რომ ამ ჯიხური აქ ყოფილიყო, მაგრამ მოსახლეობაც უკვე თქვათ ამბობს, რომ აი იქ ხედავთ თქვენ შესასვლელს ეზოში და უკვე ესე ვთქვათ ჩახერგილი აქვს შესასვლელი და ამ ჯიხურის ბედი გაურკვეველია. მე დარწმუნებული ვარ, ჩვენი გადაცემის შემდეგ ამ ჯიხურის ბედით დაინტერესდება შესაბამისად. ხო, აი ხედავთ როგორ ესე ვთქვათ ცუდ ადგილას არის და იმედია, რომ ესე ვთქვათ მოგვარდება. აი ესე ცუდ ადგილზე დევს ეს ჯიხური, რომელიც ძალიან ლამაზად გამოიყურება ჩემი აზრით. და ხო, რა თქმა უნდა. და ბოლოს საკმაოდ ესე ვთქვათ საინტერესო ნაწილში ეს არის მიტოვებული მანქანები, როგორც ქალაქის ტერიტორიაზე. კი, ქალაქის ტერიტორიაზე, მაგრამ სამუშაოდ ქალაქზე გადავიდოდი, მინდა გავიხსენო ევროპული გამოცდილება. რიგ შემთხვევაში ამ მიტოვებულ მანქანებს, როგორც ხედავთ, ხელოვნების ნიმუშათაც აქცევენ. რიგ შემთხვევაში აი აქ უკვე კადრზე აღინიშნება,
ესე ვთქვათ, გრაფიტით არის მოხატული, ან შიგნით რაღაც კარგ მაღაზიებს ნიე შეიძლება, მაგრამ ეს არის ესე და ისე მაიაკოვსკის ქუჩა, აი იმ ზებრებსთან როდესაც გავიარე, სადაც ადრე სასოფლო სამეურნეო სასუფი და ასე. კი, ასე შემდეგ იქნება. მიხდე შენ მიდიხარ ერთი კონკრეტული პრობლემის გადასაღებად და გზა დაწყდები. კი, გზა და გზა ხდება, აი ხედავთ. ვიტოვებ მანქანებს და აგრძელებ შემდეგ უკვე ეს ქალაქში. შეიძლება ითქვას, მაგრამ როგორც ხედავ საკმაოდ მოულელია, ანტისანიტარია არის შემთხვევაში სამწუხაროა, რომ ვთქვათ, რომ საპირფა საზოგადოებრივ საპირფაშოთაც იყენებენ იქ შემთხვევაში და ხედავთ როგორ მდგომარეობაშია, მაგრამ ისიც მინდა აღვნიშნო, ამ შემთხვევაში ვინ არის პასუხისმგებელი ესეთი მდგომარეობის შემთხვევაში. ასე ისიც მინდა თქვა, ერთ პირველადი დაკვირვებისას არც ანომრე ნიშნები აქვს ამ მანქანებს, არც რაიმე ვთქვათ საიდენტიფიკაციო ნომერი, რომ ვთქვათ იქნას ვთქვათ რეალურ მფლობელს დაუკავშირდნენ და მოთხოვონ. ეს როგორც ხედავთ ტროტუარზე დევს ეს მანქანები. კი, საკმაოდ და ესე ვთქვათ ადგილს იჭერს. კი და საკმაოდ დიდი ანტისანიტარიის ესე ვთქვათ ადგილია და იმედია შეიცვლება მდგომარეობა და ესე ვთქვათ ასევე მომავალი გადაცემისთვის მე დარწმუნებული ვარ შენ დეტალური პასუხები გეცოდინება ვისი მოვალეობაა და ვინ უნდა გააკონტროლოს მსგავსი ტიპის. კი, ერთგვარი გზავნილი იყო ამ ესე ვთქვათ ამ ავტომანქანების ათვისების, აი გრაფიტი რო დავინახეთ, კარგი იქნება თუ დაუბრუნდებით იმ ნაწილს, სადაც ესე ვთქვათ აი აქ ხედავთ პირდაპირ თქვენ რომ ესე ვთქვათ გრაფიტით არის მოხატული, საკმაოდ ლამაზია, ერთგვარად მოქალაქემა იფიქრა, რომ ესე გაალამაზებდნენ. კი, ნაბიათ არ არის, არ არის კარგად შესახედი ავტომობილები იქ, რაც არის ახლა გაჩერებული. კი, და საკმაოდ ესე ვთქვათ ჩავაგებულია, როგორც ეს არის ბოლოშენი ვიდეო, რომელიც კი, ეს არის დღეისათვის, რაც ესე ვთქვათ აი ამ ორი კვირის განმავლობაში მოვაგროვე, ძალიან კარგი იქნება, რომ მაქსიმალურად ჩვენმა მაყურებელმა Facebook-ის საშუალებით და არა მარტო შეგვეხმიანოს და მოგვაწოდოს მათ ირგვლივ არსებული პრობლემები და ჩვენ მაქსიმალურად შევეცდებით, რომ ესენი ყველაზე მინიმუმ გავაშუქოთ და მივიტანოთ იმ პასუხისმგებელ პირამდე, თქვათ, ან პირებამდე, რომლებიც ამ პრობლემებს აქვს. ასაგები. ძალიან დიდი მადლობა ივანე. ივანე ბაკურაძე, ჩვენი ახალგაზრდა მკვლევარი, რომელიც საინტერესო ჰეშტეგით ქალაქი ამბობს იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა. კიდევ ერთხელ შეგვიძლია ხოლმე ჩვენს მაყურებელს იაქტიუროს და მოგწეროს ყველა იმ მნიშვნელოვანი თემის შესახებ, რომელიც ქალაქის მასშტაბით არის განსაკუთრებით აქტუალური.